ლათინურ ენაში სახელები ბრუნების 5 ტიპად, ანუ 5 კანკლედობად იყოფა. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ აფუძიანი და ოფუძიანი სახელების ბრუნებაზე, ანუ პირველ და მეორე კანკლედობებზე. ამ ვიდეოში მოცულობით ყველაზე დიდ, მესამე ტიპის ბრუნებას განვიხილავთ. გავიხსენოთ, რომ თუ რომელ კანკლედობას მიეკუთვნება სახელი, ამას ჩვენ ვარკვევთ გენეტიურ სინგულარისის, ანუ ნათესაობითი ბრუნვის მხოლობითი რიცხვის დაბოლოებით, რაც ყოველთვის მითითებულია ლექსიკონებში. მაგალითად, პირველი კანკლედობის სახელები გენეტიურ სინგულარისში აუცილებლად აი დიფთონგით ბოლოვდება. მეორე კანკლედობის სახელები იხმოვნით. შეგვიძლია წინასწარ შევავლოთ თვალი მეოთხე და მეხუთე ტიპის ბრუნებათა სახელების დაბოლოებებსაც. მესამე კანკლედობას კი განეკუთვნება სამივე, მამრობითი, მდედრობითი და საშუალო სქესის სახელები, რომლებიც გენეტიურ სინგულარისში ის დაბოლოებას გვიჩვენებენ. მაგალითად, vox, vocis, ხმა, leo, leonis, ლომი, amor, amoris, სიყვარული, nomen, nominis, სახელი და ასე შემდეგ. გენეტიუსის დაბოლოება ერთმანეთს ემთხვევა, რასაც როგორც ხედავთ ვერ ვიტყვეთ სახელობითი ბრუნვის ფორმებზე. განსხვავებით სხვა კანკლედობებისგან, მესამე ტიპის ბრუნების სახელებს ნომინატივში მრავალნაირი დაბოლოება აქვთ. გარდა ნომინატივისა, სახელები მცირე ნიუანსურ განსხვავებას გვიჩვენებენ სხვა ბრუნვათა დაბოლოებებშიც, რაც აიხსნება ერთი მხრივ სახელთა სქესით, მეორე მხრივ კი იმით, თუ მესამე კანკლედობის რომელ ქვეჯგუფს განეკუთვნებიან ისინი. სწორედ ეს წარმოადგენს მესამე კანკლედობის სირთულეს. მასში სამი ქვეჯგუფი გამოიყოფა: თანხმოვანფუძიანი ბრუნება, ხმოვანფუძიანი, ანუ იგივე იბრუნება და შერეული ბრუნება. ამ ვიდეოში თანხმოვანფუძიან ბრუნებას შევისწავლით, რომელსაც განეკუთვნება სამივე სქესის არათანაბარ მარცვლოვანი არსებითი სახელები. ესე იგი, ისეთი სახელები, რომელთაც გენეტიურ სინგულარისში ერთით მეტი მარცვალი აქვთ, ვიდრე ნომინატიურ სინგულარისში. მაგალითად, rex, მეფე. ნომინატივში სიტყვა ერთმარცვლიანია, გენეტიურში კი regis, უკვე ორმარცვლიანი. ანალოგიურად, კორ, გული, ნომინატივში ერთმარცვლიანია, გენეტიურში კი კორდის, უკვე ორმარცვლიანი. ნატიო, ნატიონის, ტომი, ხალხი, ნომინატივში სამმარცვლიანია, გენეტიურში კი ოთხმარცვლიანი. ტემპუს, ტემპორის, დრო, ნომინატივში ორმარცვლიანია, გენეტიურში კი სამ და ასე შემდეგ. ეს განპირობებულია იმით, რომ ამ ტიპის სახელები ნამდვილ ფუძეს ნომინატივში არ ავლენენ. თუ რატომ ეს რთული და ისტორიული გრამატიკის საკითხია? იმისთვის, რომ იპოვოთ სახელის ფუძე, საჭიროა გენეტიურ სინგულარისის ფორმას ჩამოაშოროთ ის დაბოლოება. შესაბამისად, სიტყვის ფუძეა reg და არა rex, cord და არა cor, nation, tempor და ასე შემდეგ. მესამე კანკლედობის სახელთა გენეტიუსის ფორმის დაბოლოება, რა თქმა უნდა, სრულად მოცემულია ლექსიკონებში. ამით ერთი მხრივ ჩვენ ვიგებთ სახელის ნამდვილ ფუძეს, რომელსაც გამოვიყენებთ საბრუნებლად. მეორე მხრივ კი საშუალება გვაქვს გადავითვალოთ მარცვლების რაოდენობა და თუ უთანაბრობას აღმოვაჩენთ, გვეცოდინება, რომ სახელი მესამე კანკლედობის თანხმოვანფუძიან ბრუნებას განეკუთვნება. ახლა კი გადავიდეთ უშუალოდ ბრუნებაზე. ავიღოთ სიტყვა ლეო, ლომი, რომელიც ლექსიკონებში ასეთი ფორმით იქნება მოცემული. აქ ჩვენ ვხედავთ ნომინატივუსის ფორმას სრულად და ასევე ვხედავთ გენეტიუსის დაბოლოებას ონის, ანუ გენეტიუსის ფორმა ყოფილა ლეონის. თუ მას ჩამოვაშორებთ ის ბრუნვის ნიშანს, მივიღებთ სახელის ფუძეს ლეონ, რომელსაც გამოვიყენებთ კიდეც ყველა სხვა ბრუნვაში, გარდა ვოკატივურ სინგულარისისა, რომელიც მესამე კანკლედობაში იმეორებს ნომინატივურ სინგულარისს. რამდენადაც ლეო ნომინატივში ორხმოვან შეიცავს, ხოლო გენეტიურში სამს, ვრწმუნდებით, რომ ის არათანაბარ მარცვლოვანი სახელია და თანხმოვანფუძიან ბრუნებას განეკუთვნება. ამიტომაც მივუწერთ ფუძეს თანხმოვანფუძიანი ბრუნების დაბოლოებებს. ლეო, ლეონის, ლეონი, ლეონემ, ლეონე, ლეო. ლეონეს, ლეონუმ, ლეონიბუს, ლეონეს, ლეონიბუს, ლეონეს. როგორც ვხედავთ, მრავლობით რიცხვში ნომინატიუსი, აკუზატივუსი და ვოკატივუსი ერთმანეთს ემთხვევა. აგრეთვე ერთნაირია დატივუს პლურალისი და აბლატივუს პლურალისიც. ვაბრუნოთ კიდევ ერთი სახელი ჰომო, ადამიანი. როგორც ლექსიკოში მოცემულ გენეტიუსის დაბოლოებაში გამოჩნდა, სახელის ფუძეა ჰომინ, რასაც ვიყენებთ კიდეც საბრუნებლად. ჰომო, ჰომინის, ჰომინი, ჰომინემ, ჰომინე, ჰომო. ჰომინეს, ჰომინუმ, ჰომინიბუს, ჰომინეს, ჰომინიბუს, ჰომინეს. ნომინატივში ჰომო, როგორც ვხედავთ, მოკვეცილია ფუძის ბოლოკიდური n ბგერა და ამასთან i გადაქცეულია od. აქვე გეტყვით, რომ არსებობს ნომინატივუსის წარმოების კიდევ სხვა გავრცელებული წესი, სიგმატური წარმოება, ანუ ფუძეზე s ბგერის დართვა,
რა დროსაც შეიძლება ფუძის ბოლო კიდურმა ბგერამ ცვლილებები განიცადოს. მაგალითად, ვაბრუნოთ თანხმოვანფუძიანი ბრუნების მდედრობითი სქესის სახელი lex კანონი. lex, legis, legi, legem, lege, lex. leges, legum, legibus, leges, legibus, leges. ვხედავთ, რომ სიტყვის ფუძეა leg. ნომინატივში x-ი მოგვცა სწორედ leg ფუძეზე s ბგერის დართვისას g და s ბგერების შერწყმამ. x-ი მიიღება აგრეთვე k და s ბგერების შერწყმის დროსაც. მაგალითად, ავიღოთ სიტყვები vox ხმა და pax შვიდობა. ლექსიკონებში ნახავთ, რომ მათი გენეტიუსის დაბოლოებებია vocis და pacis. შესაბამისად, სიტყვათა ფუძეები იქნება voc და pac. სიგმატური წარმოებისას, ანუ ამ ფუძეებზე s ბგერის დართვისას მივიღეთ vox და pax, რამაც საბოლოოდ მოგვცა vox და pax. ეს უბრალოდ მცირე ინფორმაცია ისტორიული გრამატიკის საკითხებიდან. მესამე კანკლედობის სახელთა ნომინატივუსის წარმოებისას სხვა, უფრო რთული ფონეტიკური მოვლენებიც იჩენს თავს, რომელთა ჩვენ შეგნებულად არ განვიხილავთ. მთავარია იცოდეთ, რომ თუ წესები და ბრუნვის ნიშნები იცით, სახელი სწორედ საბრუნებლად აბსოლუტურად საკმარისია ლექსიკონში მოცემული ნომინატივუსისა და გენეტივუსის ფორმები. სულ ბოლოს ვაბრუნოთ თანხმოვანფუძიანი ბრუნების საშუალო სქესის სახელი tempus დრო. ის მისდევს ლათინურში საშუალო სქესის სახელთა ბრუნების წესს, რომელიც გულისხმობს, რომ ორივე რიცხვში ნომინატივუსის, აკუზატივუსისა და ვოკატივუსის ფორმები ერთმანეთს ემთხვევა და ამ ბრუნვებს მრავლობით რიცხვში აქვთ a დაბოლოება. დანარჩენ ბრუნვებში კი ვხედავთ მესამე კანკლედობის თანხმოვანფუძიანი ბრუნების ბრუნვის ნიშნებს. tempus, temporis, tempori, tempus, tempore, tempus. tempora, temporum, temporibus, tempora, temporibus, tempora. შეჯამების სახით გავიმეოროთ, რომ მესამე კანკლედობის თანხმოვანფუძიან სახელებს მხოლობითი რიცხვის ნომინატივში განსხვავებული დაბოლოებები აქვთ. აღნიშნულ კლასს განეკუთვნება სამივე სქესის არათანაბარ მარცვლოვანი სახელები, ანუ სახელები, რომელთაც გენეტივურ სინგულარისში ერთით მეტი მარცვალი აქვთ, ვიდრე ნომინატივურ სინგულარისში. სახელის ფუძის გასაგებად მხოლობითი რიცხვის გენეტივუსის ფორმას უნდა ჩამოვაშოროთ ის დაბოლოება. და ბოლოს გავამახვილოთ ყურადღება, რომ თანხმოვანფუძიან ბრუნებაში აბლატივუს სინგულარისის ბრუნვის ნიშანია e, გენეტივუს პლურალისის ხოლო საშუალო სქესის მრავლობით რიცხვში ნომინატივუსის, აკუზატივუსისა და ვოკატივუსის დაბოლოებაა a. სწორედ ამ ბრუნვებში გვიჩვენებს განსხვავებებს მესამე კანკლედობის სხვა ორი ჯგუფის, ხმოვანფუძიანი და შერეული ტიპის სახელები, რომლებზეც მომდევნო ვიდეოში ვისაუბრებთ.